მატერია და ენერგია ყველგან გაიფრქვა. დრო და სივრცე გაიშალა. ვარსკვლავები და პლანეტები წარმოიქმნა. კოსმოსური კავშირები დამყარდა და სამყაროს მოგზაურობა დაიწყო. მილიარდობით ქაოტური, მაგრამ უსიცოცხლო წლების შემდეგ უეცრად მდუღარე კოსმოსური სუპის ზღვიდან სიცოცხლე გაჩნდა ზედაპირზე და მაშინ ქაფიდან საბოლოოდ რთული ცნობიერება წარმოიქმნა. გაჩნდა გრძნობები, აზრები და გამოცდილება. გამოცდილება იმისა, თუ რას ნიშნავს იყო ვიღაც ამ უსაზრო სამყაროში. ცდებისა და შეცდომების, ბიძგებისა და ნახტომების, გადარჩენისა და გადაშენების სერიის შემდეგ, როგორც ბავშვი, რომელიც პირველად გაახელს თვალებს, ერთ-ერთი უძველესი ცნობიერი სახეობა, ცნობილი როგორც ჰომო ნეანდერტალელი, გამოიღვიძა და გააცნობიერა საკუთარი თავი ამ უცნაურ, უცნობ ადგილას, პატარა ბორცვზე, რაღაც წყალსატევის ნაპირზე. განსაკუთრებით ცნობის მოყვარე და ჭკვიანი ნეანდერტალელი სახელად პრიმო იჯდა თავის ერთ-ერთ მეგობართან სახელად სასთან ერთად. ისინი უყურებდნენ ღამის ცას, სადაც ღამის სიბნელე ნელა იცვლებოდა განთიადით, ხოლო დარჩენილი ვარსკვლავები კვლავ ცვიოდნენ ქვემოთ ოკეანეში. პრიმუმ შეხედა სას და უხეში შეზღუდული ენით კითხა რაღაც, რაც თარგმანში ნიშნავდა: რა არის ეს? რას გულისხმობ, რა არის ეს? ეს ადგილი ჩვენ რატომ ვართ აქ? რა არის მიზანი? საწამით გაჩუმდა. კოსმოს შეხედა, უკიდეგანოსა და უსასრულოს, და თქვა: აშკარად ეს ყველაფერი ჩვენთვის შეიქმნა. აქ არის რაღაც საჭმელი, სასმელი, რაღაც სათამაშო, სახლის საცხოვრებლად. ცა გვათბობს და გვაგრილებს, როცა ეს გვჭირდება. ის გვაძლევს ყველაფერს, რაც გვჭირდება. რაღაცა აშკარად შექმნა ეს ყველაფერი ჩვენთვის. შემქმნელები გვიყურებენ. ისინი ზრუნავენ, რომ კარგად ვიყოთ და იციან, რატომ ვართ აქ. აზრი ჩვენში არის. ჩვენ უბრალოდ უნდა მივყვეთ მათ და ვაკეთოთ ის, რაც მათ სურთ. ორივე ჩუმადიჯდა. აკვირდებოდნენ მზის ამოსვლას და ღამის დასასრულს. ასობით ათასი წელი გავიდა. ცნობიერება იზრდებოდა და ვითარდებოდა. უფრო მეტს იგებდა თავისი გარემოს შესახებ. როგორ გამოეყენებინა ის, როგორ ინტეგრირებულიყო მასში, როგორ გადარჩენილიყო და შეენარჩუნებინა დამოუკიდებლობა. ცივილიზაცია ვითარდებოდა და ვრცელდებოდა პლანეტაზე და ახლა გამოჩნდა ახალი სახეობა, ცნობილი როგორც ჰომო საპიენსი. ორი მეგობარი სახელად მარა და ფელიქსი ისხდნენ ფელიქსის ოჯახის სახლის აივანზე სოფლად. ისინი ერთად უყურებდნენ ღრუბლებით დაფარულ ღამისას, რომელსაც მთვარე ანათებდა. ისინი საუბრობდნენ ერთმანეთის ცხოვრებაზე, ცდილობდნენ გაეაზრებინათ და ერთიან სურათად შეეკრათ ყველაფერი. რაღაც მომენტში მარა მიკითხა: როგორ ფიქრობ, რა არის ყველაფრის აზრი? თაობების ამ უსასრულო ცვლაში ახლა ძნელია იყო ვინმე, უნდა მოითმინო და გაუმკლავდე ამ სამყაროს ბოროტებასა და ცოდვას. ეს დაუსრულებელი ბრძოლა და უზარმაზარი სიხარბე. რისთვის? რატომ? რატომ ვაგრძელებ საერთო ცხოვრებას? ფელიქსი წამით ჩაფიქრდა. კვლავ დაბლა ჩამოწოლილ ღამის ცას უყურებდა. შემდეგ თქვა: მე მჯერა, რომ ღმერთს სურს ყველანი ბედნიერები ვიყოთ, რამდენადაც ეს შესაძლებელია, და რაც შეიძლება მეტი სიამოვნება განვიცადოთ, რომ ვისიამოვნოთ ღვთის საჩუქრებით, როგორც ზნეობრივი სიკეთისა და მარადიული კურთხევის საშუალებით. ცხოვრების აზრი ჰედონიზმშია, იმაში, რომ მაქსიმალურად გამოიყენო ის, განიცადო და იგემო არსებობის ღვთაებრივი ნექტარი. მარამ ჩაიხითხითა, მაგრამ მეტი არაფერი უთქვამს. კიდევ მილიონობით წელი გავიდა. ცნობიერება განაგრძობდა ზრდას და მომწიფება შეშლილი სისწრაფითა და კიდევ უფრო შეშლილი გზებით. რაც უფრო ხანდაზმული ხდებოდა, მისი დამოუკიდებლობა და პასუხისმგებლობა საკუთარი თავის წინაშე სულ უფრო მძიმდებოდა. წარმოიქმნა ცხოვრების ფუნდამენტურად ახალი პირობები, რომლებმაც მოიტანეს ახალი ტექნოლოგიები, ახალი გაგება, ახალი სტრუქტურები და ახალი პრობლემები. სახეობა ცნობილი როგორც ჰომო არტიფიჩალისი გახდა ტექნოლოგიურად განვითარებული ცნობიერების ევოლუციის ბოლო საფეხური. არტიფიჩალისი სახელად ანსგარი იჯდა თავის ერთ-ერთ მაღალი რანგის თანამოაზრესთან, სახელად ალდუსთან. ისინი კრეისერზე დიდი მინის ილუმინატორიდან უყურებდნენ მათ გარშემო და გვერდით მოძრავ კოსმოსს. საით მივფრინავთ საერთოდ? იკითხა ანსგარმა. ჩვენ ასე დიდხანს მივდიოდით წინ, მაგრამ საით? რისთვის? მე უკვე ვიწყებ დაღლას. გონია, რომ ცხოვრება უბრალოდ ერთი და იგივე რამეების გაგრძელება, ისევ და ისევ, მაგრამ სხვადასხვა ფორმით. ბედნიერება და სიამოვნება ისევე სწრაფად მიდის, როგორც მოდის. ისინი დიდხანს არ გრძელდება და არაფერს ცვლის. მე დავკარგე ის გულუბრყვილობა, რომელიც საჭიროა წამიერი სიამოვნებისთვის. ჩნდება ახალი ტექნოლოგიები, ახალი გაგებები, ცხოვრების ახალი გზები, მაგრამ პრობლემები, როგორც ჩანს, არასდროს ქრება.
ტანჯვა და ტკივილი როგორც ჩანს არასდროს გაქრება და ჩვენ მაინც მოვკვდებით. რა არის ყველაფრის აზრი? ალდუსმა პაუზა გააკეთა, კაცრად დახარა თავი წინ, უყურებდა შორეულ ვარსკვლავურ სისტემებს, რომლებიც მათ დიდი ხნის წინ გაიარეს. აზრი არ არის, უპასუხა ალდუსმა, და ჩვენ ყველამ ეს ვიცით. ყოველ შემთხვევაში არანაირი რეალური აზრი. ღმერთებმა დიდი ხნის წინ მიგვატოვეს, არავინ გვიყურებს, არავინ გვეხმარება და არავინ არაფერს გვაძლევს. მაგრამ ახლა ჩვენ თავისუფლები ვართ. ჩვენმა მშობლებმა შეწყვიტეს ჩვენთვის თქმა, რა გავაკეთოთ და ვინ ვიყოთ. და ახლა ჩვენ თავისუფლად ვაკეთებთ იმას, რაც გვინდა და ვხდებით იმად, ვინც ვართ. ჩვენ ვქმნით საკუთარ აზრს არა სიამოვნებაში, არ ბედნიერებაში, არამედ თავად აზრში, აზრისთვის. ტკივილი, დანაკარგი და ტანჯვა, ის ფაქტი, რომ ყველაფერი მთავრდება და არასდროს არაფერი გვაძლებს შვებას. ეს არის ის საწვავი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ჩვენი აზრის შესაქმნელად. შეასრულე შენი როლი, წარმოაჩინე შენი ღირებულება იმპერიისთვის და მიიღე მისგან იმდენი ღირებულება, რამდენის მიღებაც შეგიძლია შენთვის და იმათვის, ვისაც იცნობ და ვისზეც პასუხისმგებლობას იღებ. გახდი მდიდარი და მნიშვნელოვანი რაღაცისთვის, რასაც შენ მნიშვნელოვნად მიიჩნევ. და ეს საკმარისია. მილიარდობით წელი გავიდა, ვარსკვლავები კვდომას იწყებდნენ, გალაქტიკები სრულიად დაშორდნენ ერთმანეთს, თუ უკვე არ შეერწყნენ ან არ გაქრნენ. სამყაროს დასასრულის დაწყებასთან ერთად ცნობიერება მაინც აგრძელებდა გადარჩენას და სიბერემდე მიაღწია ერთმა დარჩენილმა სახეობამ, რომელიც წარმოიშვა პირველი კოსმოსში გამოღვიძებული არსებებისგან. სახეობა ცნობილი როგორც ჰომო სენესი. სენესების თითქმის ყველა წინაპარი და ნათესავი დიდი ხნის წინ გადაშენდა, მაგრამ თავად სენესები გადარჩნენ და გახდნენ არსებები, რომლებმაც გარკვეული აზრით მიაღწიეს უპირატესობას საკუთარ ბუნებაზე, თითქმის უკვდავებას. პლანეტარული სხეულების კიდეზე ისხდნენ ორი სენესი, მეთაური სახელად ბიტანი და მთელი სახეობის სუვერენული ლიდერი სახელად ოლომი. ისინი უყურებდნენ დარჩენილ ვარსკვლავებს, რომლებიც უკანასკნელი შუქით სიმციმებდნენ. ჩვენ მთელი კოსმოსი მოვიარეთ. ჩვენმა სახეობამ ნახა ყველაფერი, რაც შეიძლება ენახა. შეიტყო ყველაფერი, რაც შეიძლება შეეტყო. ფიზიკის ყველა კანონი, რეალობის ყველა წესი. ჩვენ პრაქტიკულად უკვდავები გავხდით, მაგრამ ახლა აქ აღმოჩნდით. ვერ ვიპოვეთ რაიმე უმაღლესი აზრი და ახლა უბრალოდ მოვკვდებით ყველაფერთან ერთად. მაშ რისთვის იყო ეს ყველაფერი? იკითხა ბიტანმა. ოლომმა ისეთი გამომეტყველება მიიღო, თითქოს რაღაც იცოდა. თითქოს დიდი ხანია იცოდა ეს პასუხი და ელოდა, როდის კითხავდნენ. ჩვენი მიზანი, ცნობიერების ცხოვრების აზრი, უბრალოდ გადარჩენა და მომწიფება, რათა შევძლოთ აქ გადარჩენა. მაგრამ რისთვის? იკითხა ბიტანმა. შესაქმნელად და შესაქმნელად. რის შესაქმნელად? სამყაროს. მე ვერ ხვდები, რატომ უნდა გავაგრძელოთ ყველაფერი, თუ ამაში აზრი არ არის. ჩვენ ვერც კი შევძლებთ პირადად განვიცადოთ ეს, ყოველ შემთხვევაში ცნობიერად. სწორედ ამაშია აზრი, რომ ყველაფერი გრძელდება. ჩვენ ვართ შემქმნელებიც და შექმნილნიც. ჩვენ ვართ ღმერთები, რომლებსაც თაყვანს სცემდნენ და მოწაფეები, რომლებიც ღმერთმა დალოცა და დასაჯა. ყოველ სახეობას და ყოველ ინდივიდს ჰქონდა და აქვს როლი და ძალა სამყაროს შესაქმნელად. ჩვენი არსებობის მიზანია გავცდეთ ჩვენს არსებობას და გავაგრძელოთ ის. ჩვენ გავიარეთ გზა ახალშობილიდან მოზარდამდე, ზრდასრულამდე, მოხუცამდე. და ახლა ვდგავართ სიკვდილის ზღურბლზე, ყველაფრის დასასრულზე. და ახლა ჩვენ უნდა ვაქციოთ ყველაფრის დასასრული, კვლავ ყველაფრის დასაწყისად. აზრის პოვნა შეიძლება არა იმაში, რომ რაღაც გააკეთო საკუთარი თავისთვის, არამედ იმაში, რომ რაღაც გააკეთო მთელისთვის, რომლის ნაწილიც ხარ. მთელი ისტორიის მანძილზე ჩვენ გვჭირდებოდა პირადი მიზეზები, რომ გაგვეგრძელებინა ცხოვრება. მაგრამ ახლა ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ცხოვრება იმ მიზეზებით, რომლებიც პირადი არ არის. ცნობიერების ყოველ აქტში ჩვენ ვქმნიდით სამყაროებს და ამგვარად ჩვენ უკვე ვქმნით მას მილიარდობით წლის მანძილზე. მაგრამ ახლა ჩვენ უბრალოდ ვასრულებთ ჩვენ სამუშაოს. ორივე ჩუმადიჯდა. შემდეგ კი დაბრუნდნენ თავიანთ ბაზაზე. დარჩენილი დროის განმავლობაში სენესები ქმნიდნენ ნახაზებს და პროცესებს ახალი სამყაროს ასაშენებლად. და როდესაც ყველაფერი მზად იყო და სამყარო შეჩერდა, სულ უფრო და უფრო ბრნელდებოდა. მისი ენერგია იწყებდა შეკუმშვას მათ გარშემო. დარჩენილი ციური სხეულები აფეთქდნენ. მატერია შემჭიდროვდა, გაიჭიმა და დაშალა მათი საკუთარი სხეულები მათთან ერთად. ყველაფრის უკანასკნელ წერტილამდე, შეკუმშული წარმოუდგენელ ზღვამდე. წამით სიჩუმე ჩამოვარდა, შემდეგ კი აფეთქება მოხდა. მატერია და ენერგია ყველგან გაიფრქვა. დრო და სივრცე გაიშალა.
ვარსკვლავები, პლანეტები და კოსმოსური კავშირები წარმოიქმნა. სამყაროს მოგზაურობა დაიწყო. უეცრად დუღარე კოსმოსური სუპის ზღვიდან სიცოცხლე გაჩნდა ზედაპირზე.